საუბარს განვაგრძობთ პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილესთან არჩილ თალაკვაძესთან. Მოგესალმებით ბატონო არჩილ, ასევე მოგახსენებთ მადლობას გადაცემაში მონაწილეობისთვის. Თქვენთანაც საუბარს დავიწყებ იმ თემით, რაზეც საუბრობდით ჩვენს წინასტუმართან და რომელიც გახდა დღეს პოლიტიკური დისკუსიის ერთ-ერთი მთავარი თემა. Რა ნაწილი იყო ყველაზე საყურადღებო თქვენთვის ანარენა ბერბოკის განცხადებაში, იმ განცხადებაში, რომელიც მისი ვიზიტის დაწყებამდე გამოქვეყნდა? Ის, რომ ქვეყანა განიცდი ზეწოლა შიგნიდან და გარედან, თუ ის, რომ პროევროპული კურსიდან გადახვევის მცდელობებია შესამჩნევი და ამას იცავს ქართველების აბსოლუტური უმრავლესობა? Ეს უკან განსკნელი პასაჟი ხომ არ იყო პირდაპირი მინიშნება მართველი გუნდისკენ? საღამოშვიდობისა, მოგესალმებით ნათია. Ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტია გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის საქართველოში. Ეს არის ჩვენთვის ძალიან დიდი პოლიტიკური მხარდაჭერა, მით უმეტეს ახლა, როდესაც რეგიონში არსებობს მნიშვნელოვანი გამოწვევები უსაფრთხოების კუთხით და როდესაც საქართველოს ევროპული ინტეგრაცია პერსპექტივის მინიჭების შემდეგ უკვე ველოდება შემდეგ ნაბიჯს. Ეს არის კანდიდატის სტატუსზე ევროკომისიის გადაწყვეტილება. Მე პირდაპირ გეტყვით, რომ მქონდა საშუალება მომესმინა ქალბატონი ბერბოკის გამოსვლა ევროპის საბჭოში, სტრასბურგში. ის ახალგაზრდა, მაგრამ გამოცდილი პოლიტიკოსი გახლავთ, ძალიან კარგად ერკვევა საერთაშორისო ვითარებაში, დღეს არსებულ სიტუაციაში, იმ რისკებში, რომელიც შექმნილია უფრო ფართო რეგიონში ევროპის არქიტექტურის მიმართ, და მის განცხადებას პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და მოველით, რომ საქართველოში შეხვედრების, ოფიციალური შეხვედრების შემდეგ ის კიდევ ერთხელ მკაფიოდ დააფიქსირებს გერმანიის სახელის საქართველოს ევროინტეგრაციის მიმართ მხარდაჭერას და დააფიქსირებს ასევე ძალიან მკაფიო პოზიციას კანდიდატის სტატუსთან დაკავშირებით. ეს ერთი. მეორე, მის ვიზიტს და მის განცხადებებს აქვს საქართველოში ჩამოსვლისას მნიშვნელობა, ასევე როგორც ევროპელი პოლიტიკოსის ვიზიტს და მისი შეფასება, რა თქმა უნდა, საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე მიღწეულ პროგრესთან მიმართებით ასევე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება მის განცხადებას, ეს განცხადება პირდაპირ გაგებული უნდა იყოს როგორც საქართველოს მიმართ კანდიდატის სტატუსის მინიჭებაზე პირდაპირი მხარდაჭერა, და დანარჩენი სპეკულაციები აქედან უნდა გამოირიცხოს. მე მესმის, რომ ოპოზიცია ახლა ცდილობს რაღაც გარეთიპოვოს ძალა, გარეთიპოვოს ლეგიტიმაცია და თავის მხარდამჭერებს გარე სიტუაციები გადაუთარგნოს ისე, რომ თითქოს ეს მათ სასარგებლოდ არის აქ რამე. და როცა ვამბობ მათ სასარგებლოდ, გულისხმობ ეს ის ხალხია რადიკალური ოპოზიციიდან, რომელიც დადიოდნენ ევროპაში და პარტნიორებს, მათ შორის გერმანიას, უმტკისებდნენ, რომ საქართველომ არ უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი. აი, გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრმა პირდაპირ თქვა, ფაქტობრივად ეს პირდაპირ უნდა იყოს გაგებული, რომ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის არ მიცემა არ იყო მართებული გადაწყვეტილება. და მეორე, პრაქტიკულად ეს განცხადება უნდა იყოს გაგებული ის, რომ მან თქვა, რომ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების დაყოვნება, ამის გადადება იქნება არასწორი, და დიახას ჩვენს, როგორც ხელისუფლება და როგორც ჩვენი საზოგადოების ისტორიული არჩევანის წარმომადგენელი, ჩვენც ამას ვამბობდით, რომ საქართველო მაშინვე იმსახურებდა კანდიდატის სტატუსს და საქართველოს დატოვება კანდიდატის სტატუსის გარეშე, რა თქმა უნდა, ზრდიდა რისკებს იმ სირთულეების გათვალისწინებით, რომელიც არის რეგიონში, და იმ ძალების და დიდი პოლიტიკური მოთამაშე ების გათვალისწინებით, რომელიც ამ რეგიონში გავლენებისთვის იბრძვიან. შესაბამისად, დღეს ქალბატონი ბერბოკის განცხადება კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების დაყოვნება არ იქნება სწორი, ეს ქმნის დამატებით რისკებს, და რა თქმა უნდა, თუ ევროკავშირი კიდევ
გადადებს ჩვენთვის კანდიდატის სტატუსის მისამას, ეს გააძლიერებს ჩვენი მოწინააღმდეგეების, ჩვენი არაკეთილ მსურველთა ძალისხმევას, როგორმე საქართველო ევროპული გზიდან დააშორონ და საქართველოს შეუქმნან პრობლემები, რომ ჩვენ ევროინტეგრაცია რეალურად ვერ მოვახდინოთ. ამიტომ მგონია, რომ მისი უკვე საქართველოს ჩამოსვლის შემდეგ ჩვენ კიდევ უფრო მკაფიო მხარდამჭერ მესიჯებს მოვისმენთ ჩვენი ქვეყნის მისამართით და ჩვენი არჩევანის მისამართით, რომელიც სწორედ ქართულმა ოცნებამ საზოგადოებასთან ერთად ჩაწერა ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციაში. და ალბათ ცინიკურია და თვალებში ნაცრი შეყრის მცდელობა არის პირდაპირ, როდესაც რადიკალური ოპოზიცია, რომელმაც ყველაფერი გააკეთა, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი არ მიიღო, დღეს ასეთი განცხადებებით გამოდის და ისევ და ისევ ქალბატონი ბერბოკის განცხადების კონტექსში მე მინდა შევახსენო საზოგადოებას და პირდაპირ უთხრა ჩვენს რადიკალურ ოპოზიციას, რომ ამ განცხადებაში მათ საკუთარი თავიც უნდა დაინახონ, იმიტომ რომ როდესაც ლაპარაკია თუ როგორ სრულდება ევროკავშირის 12 რეკომენდაცია, ვინ-ვინ, მაგრამ ამ რადიკალურმა ოპოზიციამ ძალიან კარგად იცის, რომ არც ერთი რეფორმისთვის არ დაუჭერიათ მხარი, არც ერთი რეკომენდაციის შესრულებისთვის არ დაუჭერიათ მხარი პარლამენტში. ამიტომ სად ეძებენ იმ ადამიანებს და ვისკენ არის მიმართული მათი კრიტიკა, როდესაც შესრულების საბოტაჟია ლაპარაკი, საბოტაჟს ეხება ლაპარაკი, პირველ რიგში ეს მათ ეხებათ. ეს გზავნილი შეიძლება გახდეს ანგარიშგასაწევი ფაქტორი აი ამ ჯგუფებისთვის, რომ ჩაერთონ რეკომენდაციების შესრულებას. ეს განცხადება შეიძლება გახდეს ანგარიშგასაწევი ფაქტორი ოპოზიციის ამ ჯგუფებისთვის, ვინც აქამდე იყო ძალიან რადიკალურად განწყობილი და ამ დრომდე არ არის ჩართული ამ რეკომენდაციების შესრულების პროცესში. რასაკვირველია, შეიძლება გახდეს ანგარიშგასაწევი და მე შეგახსენებ სამ მაგალითს, როდესაც გახდა ანგარიშგასაწევი ასეთი განცხადებები. პირველი იყო, როდესაც ეს ოპოზიცია იყო 8 თვიან საბოტაჟში და ბოიკოტში პარლამენტის, მაშინ მათ მოუწოდეს საერთაშორისო პარტნიორებმა პირდაპირ უთხრესო, თქვენ ძირს უთხრით დემოკრატიას და შედით პარლამენტში იმუშავეთ. ისინი შევიდნენ პარლამენტში, შემდეგ ორჯერ იყო ასეთი განცხადებები ევროპარლამენტარების მხრიდან გაკეთებული, სადაც რადიკალ ევროპესაც უთხრეს, რომ არ მონაწილეობის არ მიღება რეკომენდაციების განხილვაში, კანდიდატების შერჩევაში, კენჭისყრებში, ეს ძირს უთხრის რეკომენდაციების შესრულებას და ჩაერთეთ და მიიღეთ ამაში მონაწილეობა. ისინი გარკვეულწილად შეეცადნენ მაინც ფასადურად, მაინც რო სხდომებს დასწრებოდნენ, თუმცა როგორც ჩანს მათი ჩვევა არის უფრო მტკიცე, ვიდრე საქართველოს მისწრაფებები ევროკავშირისკენ. ამიტომ ხედავთ ახლაც, რომ ისინი ძირითადად სარიელის კამებით მონაწილეობენ ევრო რეკომენდაციების შესრულებაში. ამიტომ ეხლა აქ რაც ამ მცდელობები ქონდეთ, რომ გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებების გადათარგმნონ ასე თუ ისე, სინამდვილეში ქალბატონმა ბერბოკმა თქვა, რომ საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მინიჭების გადადება არ იქნება სწორი, იმიტომ რომ არის მცდელობები, რომ საქართველოს ევროპული კურსი როგორმე ჩვენმა მოწინააღმდეგეებმა დააზიანონ და თქვენ ძალიან კარგად იცით, თუ როგორ რთულ რეგიონში არის იმყოფება ჩვენი ქვეყანა და როგორ რისკებთან უწევს ყოველდღიურად გამკლავება. თავი რომ დავანებოთ იმ ყველაზე რთულ ამბავს და რთულ გამოწვევას, რომელიც არის ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია რუსეთის ფედერაციის მხრიდან. ამიტომ საქართველოს ხელისუფლება რასაც აკეთებს, ეხა ხელის გულზედებს და ამის გადამოწმება შეუძლია როგორც გერმანიის საგარეო საქმეთა მინისტრს, ასევე ნებისმიერ ევროპელ მინისტრს, რომ ჩვენი კენჭისყრები დაფიქსირებულია ევრო რეკომენდაციების შესრულებაზე, ჩვენი ინიციატივები კანონმდებლობის რეფორმებზე არის ასახული და ეს უკვე არის ისტორია, რომელიც პარლამენტში ნებისმიერ შეუძლია ნახოს და კენჭისყრების შედეგებში კარგად ჩანს, რომ ეს ვითომ პროევროპული პარტიები, რომელსაც სიტყვით ევროკავშირი აინტერესებს, მაგრამ საქმით აკეთებენ რუსულ საქმეზე ზირს უთხრიან საქართველოს ევროპულ მომავალს, ჩანს სინამდვილეში მათ რა გააკეთეს. ამიტომ ჩვენ როცა მართლა ყველანაბიჯი გვაქვს გადადგმული და კომპრომისები გაკეთებული გვაქვს და რეფორმებზეც გადაწყვეტილებები მიღებული გვაქვს, რა თქმა უნდა ამ განცხადებას, ქალბატონი ბერბოკის განცხადებას ვიგებთ და ამას აქვს ერთადერთი ახსნა და ერთადერთი განმარტება, რომ საქართველომ უნდა მიიღოს
candidatis statusi da es dres uko aris damokidebuli evropaze me pikrop tu es ikrema saerto ganqoba saerto gageba ra chven mouisminet germanis sagario sakmeta ministris khmridan me darzmunebuli varo sakartvelo miigebs im samartlian gadatsqetilebas rasats imsakhurebs da rom imsakhurebs es gamochda isev da isev evrokavshiris im shefasebashi sadats sakartvelo asotsirebul trioshi aris ert-ertis sauketeso pirdapir evrokavshirma tkva rom sakartvelo ert-ert ყველაზე მეტად და უკეთ აკმაყოფილებს დადგენილ მოთხოვნებს. ბატონო არჩილ, მიხელ სააკაშვილის საკითხსაც რომ ვისაუბროთ, მისი მხარდამჭერებისთვის მიხელ სააკაშვილის პატიმრობა არის ევროინტეგრაციის დაბრკოლება. ის სამხედრო ტყვეო, ასეთი ტერმინიც კი გამოიყენა მისი მისამართით გუბას ანიკიძემ. Რა დატვირთვა მიიღო ამ ეტაპზე პატიმრის ჯანმრთელობის თემის ისევ გააქტიურება? ხელისუფლების პოზიცია ვიცით და მოვისმინეთ, რომ თვითდაზიანებაზე პასუხისმგებელია თავად პაციენტი და მისი გარემოცვა. Დღეს ოჯახმა ისიც დაადასტურა, რომ გაგზავნიან სტრასბურგში სარჩელს, რაც აქამდე არაერთის დასმული კითხვის მიუხედავად ამ საკითხს აჭიანურებდნენ. Რა პერსპექტივას ხედავთ თქვენ იმ შემთხვევაში, თუ გაიგზავნა სარჩელი სტრასბურგში, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, თუ რა გადაწყვეტილებები აქვს მიღებული სტრასბურგის სასამართლოს იმ საქმეებთან დაკავშირებით, რაც მომხდარა მიხელ სააკაშვილის ხელისუფლებაში ყოფნის დროს? Მაგალითად, ერთ-ერთი ბოლო ასეთი არის კორტების სპეცოპერაციის საქმე, დღეს გამოაქვეყნა იუსტიციის სამინისტრო სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილება, რომ მჯავრდებული პირების მიმართ ეროვნული სასამართლო პროცესები მთლიანად სამართლიანად ჩატარდა. აი ამ ფონის გათვალისწინებით, რა პერსპექტივა აქვს სააკაშვილის საქმის სტრასბურგში გაგზავნას? Უპირველეს ყოვლისა, პატიმრობაში მყოფ ყველა ადამიანს, ყველა პატიმარს, მათ შორის მიხელ სააკაშვილს, ჯანმრთელობას უსურვებ, ვთქვი და ვიმეორებ, რომ მისი გარემოცვის მხრიდან გრძელდება სააკაშვილის ჯანმრთელობის გომარეობის პოლიტიზების მცდელობა. აშკარაა, რომ იმის ნაცვლად, რომ მთელი ძალისხმევა მათ დახარჯონ ადამიანის გამოჯანმრთელებაზე, დახარჯონ რესურსები იმაზე, რომ მოძებნონ გამოსავალი შექმნილი პრობლემებიდან და მოხდეს ორი საბაზისო პირობის დაკმაყოფილება. პირველი, ეს არის ექიმების რეკომენდაციების შესრულება, იმ დანიშნულების მიღება, რომელსაც ექიმები გასცემენ, და მეორე, ეს არის კვების სრულფასოვნად განახლება. ახლა ამ ორი პირობის გარეშე, რომ ადამიანის გამოჯანმრთელებაზე საუბარი არის სპეკულაცია, ეს მე მგონი არასამედიცინო პროფესიის ადამიანსაც ისმის და აშკარაა. რა შეეხება სტრასბურგს, ხა ეს ოპოზიცია მე რამდენად უნდა ემუქრებოდეს საქართველოს სახელმწიფოს სტრასბურგის გადაწყვეტილებებით? ხა მე შეგახსენებთ, რომ როდესაც დააპატიმრეს მიხეილ სააკაშვილი და შიმშილობა დაიწყო, მაშინ ჯერ კიდევ მაშინ მიმართეს სტრასბურგის სასამართლოს მისმა ადვოკატებმა, და თუ გახსოვთ, სტრასბურგის სასამართლომ რა გადაწყვეტილება გამოიტანა სულ რამდენიმე საათში. სასამართლომ პირდაპირ თქვა და მოუწოდა მას შიმშილობის შეწყვეტისკენ და მოუწოდა, რომ განეახლებინა კვება. ანუ ეს ევროსასამართლომ მიიღო ეს გადაწყვეტილება მაშინ, და მას შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ამდენი პრეტენზიები ჰქონდათ საჯაროდ, ამდენ ბრალდებებს უყენებდნენ იუსტიციის სამინისტროს, ექიმებს თუ სხვა ჩართულ მონაწილე პირებს, არაზოს არ შეუტანიათ და რატომღაც არ შეიტანეს სტრასბურგში არცერთი საჩივარი, და არაფერი არ გაუსაჩივრებიათ მათ სტრასბურგში. ხა შესაბამისად, როგორც შეეძლოთ ეს თავიდან გააკეთეს, მერე შეეძლოთ ამის გაკეთება, მაგრამ დღემდე ჩვენ ასეთი საჩივარი არ გვინახავს. ხა რაც შეეხება მართლა საჩივრებს და სასამართლოს, ხა მე რამდენად უნდა დასრულდეს ამ ოპოზიციის ესეთი პათეტიკური მოწოდებები საკუთარი სასამართლოს და საკუთარი სახელმწიფოს შეურაცხყოფები სტრასბურგის გადაწყვეტილებას, სადაც სტრასბურგი ამბობს, რომ საქართველოს სასამართლომ მიიღო სამართლიანი და სწორი გადაწყვეტილება. ასე მოხდა ახლაც კორტების სპეცოპერაციის საქმეზე. მიუხედავად წლების განმავლობაში ჩვენი ოპონენტები გამოდიოდნენ, სასამართლოს დისკრედიტაციას ეწეოდნენ, ლანძღავდნენ, შეურაცხყოფას აყენებდნენ საკუთარი ქვეყნის სასამართლოს და ევროპელებს და ამერიკელებს უმტკისებდნენ, რომ დღეს სასამართლო არის მთლიანად მართულიო, არასამართლიანი და პოლიტიზებულიო. ამას ვინ გვეუბნება? ადამიანები, რომელსაც სასამართლო ჰქონდათ ნოტარიუსად გადაქცეული და 2000-ზე მეტი საჩივარი იყო წელიწადში ევროსასამართლოში. მიუხედავად აი ასეთი ბრალდებების და დისკრედიტაციების საკუთარი სასამართლოს მიმართ, დღეს კიდევ ერთ
მნიშვნელოვან რეზონანსულ საქმეზე სტრასბურგმა თქვა, რომ საქართველოს სასამართლომ სწორის გადაწყვეტილება მიიღო და მე შეგახსენებ წინა საქმეებს შეგახსენებ, მათ შორის შინაგან საქმეთა სამინისტროს რომ აკრიტიკებდნენ, რომ არასწორი დაკავებები გააკეთა პარლამენტთანო, იქაც სტრასბურგმა თქვა, რომ სწორად იქცეოდა შინაგან საქმეთა სამინისტრო, როდესაც პარლამენტის ბლოკირება აღკვეთა და დააპატიმრა ადამიანებიო და რუსთავი ორის საქმეს შეგახსენებ და სხვა საქმეებს, რომელზეც იყო ყბა დაღებული კრიტიკა და საკუთარი ქვეყნის გაშავების და საკუთარი სასამართლოს დისკრედიტაციის პირდაპირი მცდელობები და ამ ადამიანებს არც კი ცხვენია დღეს ბოდიშის მოხდაც კი არ შეუძლიათ საკუთარი მოსამართლეების წინაშე, რომელმაც აღმოჩნდა თურმე ევროპელების აზრით, რომ მათ სწორი გადაწყვეტილება მიუღიათ აგერ კიდევ ერთ საქმეზე. შესაბამისად მინდა მოუწოდო ყველას სააკაშვილის გარემოცვას, თუ მართლა აინტერესებს სააკაშვილის ჯანმრთელობა, დახარჯონ ძალისხმევა, დახარჯონ რესურსები იმაზე, რომ განაახოს მან მკურნალობა, მიიღოს დანიშნულება, რასაც ექიმები აძლევენ, და განაახოს სრულფასოვანი კვება. ეს ორი საბაზისო პირობა არის აუცილებელი, რომ რაიმე შედეგს და გაუმჯობესებას მივახციოთ და ექიმებზე მე მინდა მოუწოდო ასევე მის გარემოცვას, რომ შეწყვიტონ ექიმებზე პოლიტიკური ზეწოლა. ის განცხადებები, რაც მოვისმინეთ ექიმების მხრიდან ადრე და დღეს უკვე კლინიკამ მიმართა პენიტენციურ დეპარტამენტს, პირდაპირ არის შედეგი იმ ზეწოლის, იძულების და დაშინების კამპანიის, რომელსაც ჰქონდა ექიმების მიმართ ადგილი. პირდაპირ უნდა ითქვას, რომ მისი გარემოცვა ხელს უშლის ექიმებს ამ პერიოდის განმავლობაში, რომ მათ გასწიონ სრულფასოვანი მომსახურება. უმასი მადლობა, ბატონო არჩილ, ქრონიკის კითხვას პირდაპირ ეთერში არჩილ თალაკვაძე პასუხობდა. ასეთი იყო ქრონიკა.